მაგას არ მეუბნება. ხო დღეს მე და კოსტასთან უნდა ვითამაშოთ Minecraft-ი, ოღონ. ჯერ კოსტა არ არის, დავილოდეთ ახლა ცოტა ხანში როდის იქნება. ეხა დაბრუნდება და წავართ ახლა მოვე და ის გავაკეთოთ ჩვენ. ის აქეთ აღარ აღარაფერი აღარ არის. და ახლა მოვა. ჩავაკრო. და ახლა ხედა მომგივა. ხა კოსტა მოდი. აი მამიკა. ო დავწვით. დღეს ისე არ მოგწოს. მოსა არ არის, ახლა შოქებს ხედავე. აი ხედავ. დავაყენე შენთან. მოდი. აჯერა. ჯო მუსიკა გამორთე. მოდი. გამორთე მუსიკა. მუსიკა გამორთე. ახლა წავიდეთ. არა, ხა ჩემი სახლი. შენ თაღამი. აი კოსტა სახლი ახლა. აი რა არ მოხდი, არა მოხდი. მამი. კოსტა. ჩამოიხლა აქ. მე არ მიყურე. ბიჭო, გამატარე, ვეღარი მე. გამატარე ბიჭო. ადი მერე მოყალი. მე შევიღებ. მაგ მაგარი ხმარი. მოდი მოკრა. мама. мама. ხო მე დაწყებო. აი, მამა. ნიკო. მოიცე ახლავე. YouTube-ზე არ დადოიცოდე. არა. გაი მე. მოყალი. მოდი კოსტა, თვაგან წამოდი. მოდი კოსტა. ეხლა მოდი ახლა ის გავაკეთოთ რაღაცა რო. მიჩი კოლავანი. შენთან თენდება? არ კი. დავიდირო თე მოიცა. არ თენდება ჯერ. მე ვიძინებ. ბიჭო თენდება ბიჭო. აა თენდება. საუბარ როგორ კეთდება ხო? მოიცა. მოდი ხე ანი თავს დავაფაროთ. აი და კარგი ისახურავ როგ. მოკდონ. აი ეს ზუსტად აი ესე ფიქრობ. იცი. მე ასე გულ. მე შეესვაში. აი ესე. ხო? მაგრამ რა დამტვე? ვიდა. ხო. რა დავამიშია, ვიდა. აა მოიცადე. მაგრამ ისა ხო ერთი ძევი თავარ კოსტა თავარდი მალე კივები ჩახვედი ვაუ კაი შახლი გამოგვი ხო ისა мама გარი აი აი ის არ გუნდა და ისე აი ვედირა მაგ გადაშე ანაღრე ახლა კარგი საწოლო გავაკეთე ვა არა მაჩვენე ჯორატო დაუნდოდი ეს არის აკარ
ხარდია. მე ხარ. ნაპარალია, ნაპარალია, მომწოს ძალიან. მე დაჭერი თან. სადე? ეჰ. ჩა. შატ მე. თან ზაყი არ აქვს კონსოლზე რა კიდე. მე დავაყენე ძახ. ლოქს დავა. მე წავაშენ. აფიყავი. ბიჭო. ხო, მე მოგამერო იყოს. ვიგავაჩინე. მოკრად. ჭოი, აქეთ რატო გააჩნე? აი მომდი ხარ. მოუკარი. ხო, ახლა მე წავალ და შენ აფიყავი, საიგე? აი. კარგად ვიყავი. მარა მოდი, გაიგე. იდა შეგარი. ავარი მიშტი. მოკრა. ო. მოკრა. შო, დადა. რა გინდა შენ? რა გაჩო? სადა ხარ ბიჭო? ბიჭო არ ნაო შენო. აი აშენი. ოღონდ რა ვაჩახი გვა. მოგინდა შენ ბიჭო? ათათი ქულა ორივე წეგი. რა გინდა? აი ეს ხო? არ მინდა. თორა გავაკეთე მაგიდა. ასე დახშვაკეთე. დახტე და გავაკეთე. მე დახტო ახლეთე. აი აი და ორი ჯოდი არ დაგვაქვს. ევოლუცია. ეს საგარანი უკვე. მარია ძეთ უგერვენა საწვეს. ეს ფუტას ჩემი ხალუნები მა ჩემი კანუნები მიცი რა ლა არა გეუბნები ხო ეს აყოსა მე კარგად გააკეთებ ო ლა ლა ხაცა გაგიკეთე რა ლამიო აი ამ ხელე ჩავახინებს ისე რა ლა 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 გაგიკეთე ყაურმა ხო ნიდი აი ლევანი მომა კარია. აბა არის მომა კარი. აი ეს ხო აი ესე გამოვიდა ხო? აი სუნანკიდან წამოხარ კოსტა სახანდე. აი აქ არის კოსტა. აი სახანი კოსი გავინახეთ. ბატონი. მოიცა ხანდო. ახლა დავიდეთ შევლე. კოსტა ის რა საქმე გააკეთე. ახლა დააყოლე. ოკეი. ეი, საშა გიგია რო გააკეთე. იატაკი. ბიჭო, რუგავ დავანი. აა, იატაკი ჩახკენე. ხო, აი ამას არ შენებს უსწრა ხო? მაგარია. ეს თუ არ გამოიწევ ეგრევე გავარ. ორი თაჩუმა.
ლამაზია? აი შე. მე არა, მე ტელევიზორი აღარ ვიცი. ეგრევი? ეგრევი კი. ხო. მე არა ვაშენო. მოდი შევიფიცი რა უნდა. კარგი რა. მამა ცოტა იყოდი. ახალი. აი, ხატი. ჰე, ახალიო. ზევით, ჰე. ზევით. ვაი. ამოდი. ხომ გარია რა ვანი კუ რა ცოლია რო ბაბებია ო ბაბებია ფონს ბიჭო სადა რ ბიჭო ე შეხშავდა ნახე რა მაგრი ისკოტი ვიჩი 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 ეს დაამტვირეთ ბიჭო ანუ მომკლავა ხალე კალა ახლა ჩვენ ხოთი ხოთ ეს როკენი ახანდა ლალანი კენდება Дай диет. Кида, а шунес иqo ихэ цавэдита генахвамдис.